გოგოებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ამერიკის ცხვარი ჭამიაში, ანუ ვაშინგტონში. ქალბატონო სალომე, რაღაც შენობა გამოჩნდა? ხო, ეს არის მოთეთრებული სახლი, სადაც ცხოვრობს ტრამპი. ტრამპი ვინ არის ქალბატონო სალომე? ტრამპი არის ამერიკის ხევისბერი. აი, მობრძანდება. მოგესალმებით, დონალდ. ჩვენ ახლა წარმოგიდგენთ ქართულ შარებს. ოკეი. ბატონო სალომე, გონი რაღაცა გეშლება თქვენა. რა მდგომარეობაში ახლა ვარ, ჩარი არის ეგა და თქვენ რასაც მღერი ხართ, მაგას ქვია შაირი. კარგით, იყოს შაირი. დავიწყოთ. ჩვენ ჩავაქრეთ აი დუნია, აი მზე და აი მთვარე, წერილებს რომ აგზავნიდი, ელჩი რაღაც დაიხმარე, ჩვენ დაგვიქმე აი დუნია, მაგ შტატებში დაიმალე დემოკრატია თუ გინდა, სადი შენთვის დაიმყარე. მე შაირი კარგად ვიცი, ამ საქმეში განთქმული ვარ, თუმცა საფრანგეთში ვიშვი, მე ყველებით ქართული ვარ. მაგენით როგორ ახერხებ? მსგავსი სიტყვები იძახო, დროზე შეტყვით შემთხვევით, სული არ გამოიზახო. ბიძინა რომ დაიბრიყვე, გულს მომადგა იარა. ადრე უფრო ბრაზი მქონდა, ახლა გადამიარა. მაგ ქერა თავს სულ მოგჩეჩავ, მე თუ წამომიარა. პარიზელი სალომე ვარ, მელანია კი არა. სანქციები ბევრია ცოტა ჩქუით იყავით, მე რამდენად მოგწერეთ, მე რამდენად გითხარით, რუსული ლიანდაგიდან please stand up, please stand up, please stand up. ტრამპი ამდენს რომ ბედავს, ჩვენი დიდი ნაკლია, როგორც ხედავ მსოფლიოს ტირანიზმი აკლია. ოხერთი სტალინო please stand up, please stand up, please stand up. ჩვენ ჩავაქრეთ აი დუნია, აი მზე და აი მთვარე, წერილებს რომ აგზავნიდი, ელჩი რაღაც დაიხმარე, ჩვენ დაგვიქმე აი დუნია, მაგ შტატებში დაიმალე დემოკრატია თუ გინდა, სადი შენთვის დაიმყარე. დღეს მე როგორც პრეზიდენტმა შევისწავლე სიტყვები, სასახლეში გამოვაცხვე დაბრაწული ჭვიშწრები, მამალს ქერქი დავუყარე, შევიწყალე ინდაური, პროტოკოლით რაღა დამრჩა? ბრიფინგი და კინტაური. თქვენ უარი გაგიცხადათ ნატომ? რატომ? მეც მუქარის წერილები ვწერე. მერე? ეს ქვეყანა ვეღარ მოიხოდა? ხოდა? საბოლოოდ ხალხი გეტყვით ბაი! ვაი, წრეზე გათვლა თუ არ იცით, გაიყავით ორად. ეს არაფერ შუაშია, მაგრამ ხომ თქვი სწორად, ტრამპო იცოდე სალომე, დღეს შეჭკუაზე არ დადის. მაგ ვარცხნილობას მიხედე, ხასიათში რომ გადაგდის. მინდოდა დაგხმარებოდით, თქვენი საშველი არ არის. დღეიდან უნდა ვეძებო, სხვა საქართველო სად არის? დროა ამერიკის ელჩის რიტორიკა გაიგონ, რა ხუნდაძე, რა ბიძინა, what the hell is going on? ჩვენ ჩავაქრეთ აი დუნია, აი მზე და აი მთვარე, წერილებს რომ აგზავნიდი, ელჩი რაღაც დაიხმარე, ჩვენ დაგვიქმე აი დუნია, მაგ შტატებში დაიმალე დემოკრატია თუ გინდა, სადი შენთვის დაიმყარე.